მომდევნო ჭიათურელი რეპერი გიორგი სამაკაშვილია. იგივე სამბო. მე ვარ გიორგი სამაკაშვილი, 22 წლის ჭიათურიდან, იგივე სამბო. შევასრულებ სიმღერას, რომელიც დავწერე სპეციალურად ნიჭიერისთვის. სიმღერას ქვია ამ ღამეს. გამარჯობა. გამარჯობა, გაგვეცანით? სამბო ჭიათურიდან. სამბო? კი. ჭიათურიდან. მღერი რეპს, ანუ მე თვითონ ვწერ ტექსტებს, ვაწყობ მუსიკაზე ჩემით და ახლა თქვენ შეაფასეთ როგორ გამომიდის, ვნახოთ. კარგი. Yeah, Mr. Sambo. არ გინდა ბევრი სიტყვები, ერთად ვიქნებით, მოდი და გავერთოთ ერთად, ამ ღამეს დარჩები ჩემთან. ასაბალახსად გამისენით გახდები, ამ ღამეს მოვაწყობ სექს ბომბარდები, თუ გადავალ შემდეგ ტურში გველოდება იახტები, იკა გეგა თქვენც მოდიხართ მოამზადეთ ჩანტები. მე ვასება ჰიპ-ჰოპ ვარსები დამიჯერეთ არ ინანებ დღეს თუ ჩემთან დარჩები. რაი? გინდა ბევრი სიტყვები, ამ ღამეს ერთად ვიქნებით, მოდი და გავერთოთ ერთად, ამ ღამეს დარჩები ჩემთან. აი ეს რა არის? აი ეს რა არის? რას ნიშნავს? არაფერს, უბრალოდ მოძრაობა. არა, შენ იდებდი ხელს. სად იდებდა ხელს? არა, რაღაცა სიმბოლო ხო უნდა იყოს რაღაცის. რა მნიშვნელობა გინდა ქონდეს რა მოკიდება? სიმბოლოა? რა სიმბოლოა? რა სიმბოლოა და ბოდიშით მაპატიეთ ყველა. ტუალეტში არ შეხვედი ცეკვამდე? ბოდიში მაპატიეთ, რა ვიცი, უბრალოდ არ შემიჩნევია. მაპატიეთ უხერხულობისთვის, მაგრამ რა რა გინდა? რაც შეეხება რეპს, რეპი ზოგადად არსებობს ან ძალიან კარგი, ან არ არსებობს. ეს არ იყო ძალიან კარგი, ამიტომ მე ვერ გეტყვი ის. არა. ძალიან მარტივი გარეპვა იყო რეალურად. ეფექტი ვერ მოახდინა და რეპს შეუძლია ის, რომ იგივე კლასიკური მუსიკის წარმომადგენელიც კი აიყოლიოს, თუ ეს არის მართლა კარგი დრაივით და ენერგეტიკით გადმოცემული. არ მოგვინდა ადგომა და ცეკვა. არა. სამწუხაროდ არა. ოთხი არა გაქვს აქ, ვერ გადახვედით შემდეგ ტურში. კარგად იყავ. სამბო ჭიათურაში კიების გარეშე ბრუნდება. აი იახტაზე მე რო არ წამიყვანე, ნასიბრალია ყველაფერი. არ იყო ეს კარგი რეპი.